იქნება შენი მორსა ექიმები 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 შენ ექიმებში საერთოდ დადი ხარ მოდი ეგეთ კითხავ მაგ არა აი რატო გეშინი ა მე ერთი პერიოდი მქონდა გეგე რო ხო რატო არ მივდიოდი ისე იქნება რამე რომ მითხრას თქო მე რამე შველება და საწყალმა მომაჩვია მითხრა მე მგონი შე ვერ ახარ კარკად რატო რივიტო აი ძ რამე გითხრას და დროზე გითხრასო და უნდა გადააგდო ეგ შიშები არა შიში არა ეკონომია ვაკეთებ და გეტყვი როგორ ურაკაი ძმაკაც იმყა 24 საათი ერთად ავსვამ დაიგე მე ვინი აი მე ფული აქვს აჰა ხო და ის დადის ექიმებში და მე ქსეროქსით ვიღებ დიაგნოზ და დაცაც ისაც ვამს მეც იმას ავსვამ აბა ერთნაირად ავჭამთ ასაკი ერთი გვაქვს ერთნაირად ავსვამთ და შეუძლებელია მე სხვა რაღაცა მჭirdე და თქვენ რაღაცა დიგეს ინჯე რაღაცა აი კამ კიო წავა გეს ინჯება მაიტანს დიაგნოზი